უამინდობას ხელვა ჩაურის მუნიციპალიტეტში მსხვერპლი მოხვა. სოფელ ზედაფერიაში საცხოვრებელი სახლის გრევის შედეგად 44 წლის მამაკაცი გარდაიცვალა. რა გახდა უბედური შემთხვევის მიზეზი და როგორ დაიხმარება გამგეობა ოჯახის დანარჩენ წევრებს, მარიამ ხაბაზის სიუჟეტიდან შეიტყვით. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში სახლის ჩამონგრევას მსხვერპლი მოყვა. უბედურ შემთხვევას 44 წლის მამაკაცი ემსხვერპლა. მეზობლების თქმით, სახლის ჭერი დაახლოებით ღამის პირველის 10 წუთზე ჩამოინგრა. იმ დროისთვის სახლში ოჯახის მხოლოდ ერთი წევრი იმყოფებოდა. მეზობელმა გაიგონა ხმა და დაგვირეკა, ჩვენ და მოვედით. უჯე ჩამონგრეული იყო სახურავი, ერთი ნახევარი საათის განმავლობაში გადაცვლილი იმყოფებოდა. საფარის ქვეშ, ჩამონგრეული საფარის ქვეშ. მარტო გადაცოლებული იყო იმ დროისათვის სახლში. მეუღლე იყო წასული დედასთან საავადმყოფოში და შვილი იყო მეგობრებისთან ერთად გასული. ელგუჯა ქართველიშვილი სოფელ ზედაფერიაში მეუღლესთან და ორ შვილთან ერთად ცხოვრობდა. მეზობლების განცხადებით სახლი ავარიული არ იყო. მათივე თქმით, ელგუჯა ქართველიშვილი ხშირად ავადმყოფობდა, რის გამოც სახურავის თოვლისგან გაწმენდა ვერ მოახერხა. დანგრევაც სავარაუდოდ სწორედ ამან გამოიწვია. დაბი ჩამინგრა ეგ რა ნახე და დათეხილი რიგი როარი. ი ოთახი პირდაპირ ჩამინგრა და ზეცა ეგ იაფია. დიდი ბალკა რა. ტიბეთი ყველა. ჩამინგრა. დაბი ნახა პირველი ვინ მოვიდა რა. აი მეზობელმა გეიგონა ხეთ. ხმაური გეიგონა და დარეკა და მოწვინა ყველა რა მოვიდა. ქართველი შვილები სოციალურად დაუცველები იყვნენ. 4 წევრიანი ოჯახი სახელმწიფოსგან დახმარების სახით ყოველთვიურად 180 ლარს იღებდა. ვითხოვ ამას რომ დაეხმაროს ოჯახს. ქალი დარჩა. რამდგომარეობაში იყო სახლი რომ მოგვიყვა? სახლი ლამაზად იყო. მან სავანტყოფოში ჩევდა, ნახა ავანტყოფი და ამოვდა აქვე ხმეზე რომ დარჩი მე. არ დარჩა, ჩევდა და ღამის პირველს რომ 15 წუთი ეხა. იგი იქნა დარეკე სოფლიდან რომ სახლი დაინგრაოდა. იგი იქენით რომ ჩედით რომ ჩეველიც უკვევსიო. დახმარებას ხებულობდა და სოციალურ დაუცველის. მეტი რამეს არა. ნამე რა თავკნა დახმარება უნდა სახლი აღარ აქვსიო დამთავრდა და საწევდეს მარტო ქალვა უნდა დახმარება თავრობიდან აცხა რაცხა რა ვიცი და რას ეხმარებია წლების განმავლობაში ოჯახი ავარიულ სახლში ცხოვრობდა ხელვაჩაურის გამგეობის ინფორმაციით 2016 წელს აღნიშნულ ოჯახს უწყებამ კაპიტალური შენობის გასამაგრებელი სამუშაოების განსახორციელებლად 7747 ლარი გამოუყო სპეციალური კომისიის დასკვნის თანახმად აღნიშნული თანხა ოჯახმა მიზნობრივად გახარჯა თუმცა ელგუჯა ქართველიშვილი მეუღლესთან და შვილებთან ერთად ეზოში არსებულ ხის სახლში გადავიდა საცხოვრებლად ნადიმ ვარშანიძის განცხადებით უახლოეს მომავალში გარდაცვლილის ოჯახს გამგეობის სარეზერვო ფონდიდან ერთ ჯერადი დახმარების სახით თანხა გამოიყოფა. ჩვენ მაქსიმალურად დავეხმარებით, გადავხედავთ რა საშუალებაც ვიქნება სარეზერვო ფონდიდან, კომისია უკვე დაიწყო მუშაობა, ჩემები ადგილზე არიან და ასურათებს ნახე, თუმცა ეს დიდად მნიშვნელოვანი არა დასურათება. მნიშვნელოვანია ის, რომ ძალიან ცუდი რამ მოხდა და ამას უნდა მიხედოთ. სახურავი ჩამოიგრა დითოლობის გამო და თავრობის აპარატი ყველა თავრობის წევრები საქმის ხელში არიან და იძიებენ ზარალს და აუცილებლად იქნება დახმარება გაწეული ოჯახის. რა სახის დახმარება შეიძლება? იქ ცხოვრების გაგრძელება შეიძლება? იქ ცხოვრების გაგრძელება არ შეიძლება ამწუთას მთლიანად დანგრეულია სახლი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება დაწყებულია სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლით, რაც გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს.